და მე რას ვაკეთებ პარიზში? ხომ გაინტერესებთ? 2 წელია სადღაც სულ გვწერენ, რომ ხომ არ გინდათ სპონსორობა, ხომ არ გინდათ სპონსორობა. მე ძალიან ვჟმოტავ ფულს, იმიტომ რომ კი ძალიან მნიშვნელოვანია და ძალიან მაგარია, რომ ეს რაღაცა კონტაქტები დამყარო, მაგრამ ფული მენანება ხოლმე, იმიტომ რომ სპონსორობა ნიშნავს იმას, რომ რაღაცა ახალ პროდუქციას ვერ გავაკეთებ, ვერ დავტესტავ. სულ მენანებოდა ხოლმე და წელს, როგორც იცით, ქართველმა დიზაინერებმა დაიპყრეს მოდის სამყარო და წელს ესეთი შემოთავაზება მოვიდა ჩემამდე, რომ ხომ არ გინდა მონაწილეობა მიიღო რომელიმე ქართველ დიზაინერთან ერთად გაერთიანდეთ და გააკეთოთ ერთობლივი პროექტი. უშუალოდ როგორც ლორეალი იღებს მონაწილეობას ყოველწლიურად პარიზის Fashion Week-ში, მსგავსათო. ერთი თვე გავატარე ძიებაში, ხო არ მატყუებენ. სანამ არ შევხვდი პირადად და არ გავიარე ეს ყველაფერი. მე დავფიქრდი იმაზე, რომ 7 თვის ორსული ვარ, სად მივდივარ მაგ დროს. მაგრამ როცა მითხრეს, რომ იქნება ისტორიულ შენობაში, ეს არის კარლ ლაგერფელდის ყოფილი სასახლე, სადაც აქამდე მხოლოდ შანელის ჩვენება იყო ჩატარებული. ეხლა იქნება ნუკი კოსმეტიკსი, გაერთიანებული ქართველ დიზაინერთან, მოლმაუნთან ერთად. ანუ რაღაცა სიგიჟეები ხდება და მე თვითონაც ვერ ვიჯერებ. ეხლა ვარ მოსული რეპეტიციაზე, მაგრამ ვერ მოვითმინე, რომ უნდა გამეზიარებინა თქვენთვის აუცილებლად. რა თქმა უნდა, თვითონ Fashion Week-საც ყველაფერს გაგიზიარებთ. ზუსტად 10 წლის წინ აქ ვიყავი ჩემს დაქალებთან ერთად, ჩვენი ბიუჯეტი იყო 100 ევრო, ვჭამდით კონსერვებს და ვცდილობდით, რომ ყველა ღირსშესანიშნავ ადგილას გადაგვეღო. ფოტო მომხდარიყავით ყველა მუზეუმში და მაქსიმალურად დაგვეზოგა თანხები. როგორ იცვლება ცხოვრება? ეხლა ვარ ჩამოსული პარიზის Fashion Week-ზე Momoun-თან ერთად. Momoun-ი არის ძალიან წარმატებული ქართული ბრენდი, რომელთანაც ერთად ჩვენ მოვიფიქრეთ ძალიან საინტერესო კონცეფტი და რაღაცა სიურპრიზებს გიმზადებთ. სხვათა შორის ეს არ არის მთავარი სიურპრიზი, მე კიდევ ერთი სიურპრიზი მაქვს შემონახული, რომელიც მგონია რომ ძალიან გაგიხარდებათ თქვენ. გიზიარებთ დღევანდელ დღეს, დღეს დილის 6 საათიდან მე და მოუმაუნი ვართ რეპეტიციებზე და მართლა პატრონს ვეღარ ვცნობთ. მაგრამ ვალდებულად ჩავთვალე, რომ ვიცი რომ გულშემატკივრობთ. ვიცი რომ ყველა ქართველი ქართველს გულშემატკივრობს და ვიცი რომ გიხარიათ ჩვენი ესეთი საინტერესო კოლაბორაცია. გაგიზიარებთ ყველაფერს, ფეხდაფეხ მოგიყვებით ჩვენი წარმატებების, წარუმატებლობის ყველაფრის შესახებ და გვიგულშემატკივრეთ რა, იმედი მაქვს რომ გამოგვევა ყველაფერი, ხო? ფანტასტიკური კოლექცია აქვს მომზადებული მოუმაუნს და მე მგონი სადარდებელი მათ არაფერი არა აქვთ და ერთადაც ძალიან კარგი რაღაცა გამოგვივა. მოკლედ, stay tuned, ბევრი სიახლე გელოდებათ.